საბერძნეთი საქართველოს მსგავსად მართლმადიდებლური ქვეყანაა, ამიტომ მათი ტრადიციები ჩვენსაც გავს. საღვთგომო ღონისძიებები აქ ერთი კვირით ადრე იწყება. ამ დროის განმავლობაში ყოველ საღამოს ეკლესიაში ღვთისმსახურება იმართება. ბერძენთა საღვთგომოს უფრო ბუნებაში იშლება. ამ შეკრებაზე ისინი რეცინას, ანუ გასული წლის პირველი მოსავლისგან დაწურულ ღვინოს მიირთმევენ. იტალიაში აღდგომის მწყინვალე დღესასწაულის შობის შემდეგ ყველაზე მასშტაბურად აღინიშნება. ისინი სააღდგომო დაცხობენ კულიჩს და პანეტონეს, საკონდიტრო ნაწარმს, ჩირებითა და ნუშით რთავენ. პაპი კათოლიკეებისთვის სადღესასწაულო მესას ატარებს. მის მოსასმენად კი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ათასობით მორწმუნე ჩადის. გერმანელები აღდგომის კვირამდე შაბათ დღეს სააღდგომო კოცონს ანთებენ. მათ მიაჩნიათ, რომ ასე უარყოფითი ენერგიისგან თავისუფლდებიან. კვერცხების შეღებვის გარდა ისინი კრავის ფორმის ნამცხვარს აცხობენ. გერმანელებისთვის სააღდგომო სიმბოლო კურდღელია. ისინი მას ყველა დეკორაციაში იყენებენ. ამერიკაში ტრადიციის მიხედვით პრეზიდენტი მოსახლეობას თეთრ სახლში მასპინძლობს. უკვე 130 წელია, რაც ამერიკელები ფერად მოხარშულ კვერცხებს სპეციალური გრძელი კოვზებით მიწაზე აგორავენ და ერთმანეთს კვერცხის შორს გაგორებაში ეჯიბრებიან. გარდა ამისა, იმართება კონცერტები, თამაშები და სპორტული ღონისძიებები. ამერიკული სააღდგომო ტრადიციის განუყოფელი ნაწილია სააღდგომო ბაჭია და შოკოლადის კვერცხები. არ შეიძლება არ აღვნიშნოთ ფილიპინების ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და უცნაური ტრადიცია. ფილიპინელები სან-ფერნანდოში წითელ პარასკევს ადამიანებს ჯვარზე ზუსტად ისიაკრავენ, როგორც თავის დროზე იესო ქრისტე გააკრეს. რა თქმა უნდა, ამ ტრადიციაში მონაწილეობის მიღება ნებაყოფლობითია და მასში მოხალისეები ერთვებიან. ეს რიტუალი 10 წუთი გრძელდება და მას სასწრაფოს ექიმებიც ესწრებიან. ისანკა ხელით მოხატული უკრაინული აღდგომის კვერცხია. მათ სჯერათ, რომ სანამ ეს ტრადიცია იარსებებს, სიკეთე ბოროტებაზე ყოველთვის გაიმარჯვებს. ისინი მას სხვადასხვა ორნამენტებით, ფერადი ყვავილებით და ფიგურებით აფორმებენ. უკრაინელებისთვის ახლა ბოროტებაზე გამარჯვება ყველაზე მნიშვნელოვანია.